თქვენ ორნი იქნებით თუ არა ერთად. ბალანსისთვის არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება, ჩემი გვერდის გამოწერა. იფიქრეთ ახლა საკუთარ თავზე და თქვენ ჩაფიქრებლებებზე, ნახოთ რა ენერგიებში ხართ, რა ხდება ურთიერთობაში და განვიხილოთ საკითხები. თქვენ და თქვენ ჩაფიქრებულის ამჟამინდელი მდგომარეობა ურთიერთობისა, ეხლა რა სიტუაციები გაქვთ თქვენ ჩაფიქრებულის მდგომარეობა თქვენთან დაკავშირებით. და თქვენი მდგომარეობა როგორია ეხლანდელი ამ ურთიერთობაში. დანარჩენი ვნახოთ განვითარების სიტუაცია და მდგომარეობა. ურთიერთობას რაც შეეხება ეხლანდელს საქმეყურებ. ძალიან დიდი ალბათობა რომ თქვენს ურთიერთობაში ჩარეულები არიან მესამე პირები და სხვა პიროვნებები, ანუ აქ ორის ურთიერთობის ნაცვლად შეიძლება 3, 4, ბევრი ადამიანი იყოს ჩარეული, შეიძლება სასწავლო სამკუთხედები იყოს, შეიძლება ოჯახის წევრებისგანაც იყოს ჩარეები, რატომღაც ვხედავ ამ ჩარევის მომენტებს. აქ ურთიერთობის ამჟამინდელ ეტაპზე ვიტყოდი, რომ ცოტა დაპაუზებულ სიტუაციას ავხედავ, ან ერთ ადგილას არის გაჩერებული აქ მდგომარეობა და დიდად, რომ ვთქვათ, ძალიან რაიმე სპეციფიური განვითარება ურთიერთობაში არა, პირიქით, რომელიღაცა მხარე უფრო ზედა პოზიციაზე დგას, უფრო თავდაჯერებულია, ცოტა ეგოისტიც შეიძლება იყოს, უფრო თქვენ პარტნიორისგან მოდის ეს მომენტი და უნდა რომ იყოს მართალი და სწორად თავი მეაჩნია, რაც უნდა გასაკვირვოს მართალად ამ ადამიანს, ანუ მე სწორი ვარ, მე არ ვწდები, ეს გამოკვეთილად აქვს ადამიანს. თქვენ პარტნიორს რაც შეეხება ეხლა სიტუაციურად და ზოგადად რომ ვთქვათ, რომ ძალიან აქტიურია მეთქი ამ ეტაპზე, ახლა დგას და ფიქრობს ძალიან ბევრ რამეს, ანალიზებს, შეიძლება ძალიან დაკვირვებული იყოს, ძალიან ნელი იყოს. ამასთანავე არის ცოტა ეგოისტი პასუხისმგებლობების ნაკლებობა გვაქვს მისი მხრიდან ურთიერთობაში, რაღაც მომენტში ვერ იღებს პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე და გაურბის ცოტა ესეთ მტკიცე გადაწყვეტილებების მიღებას ურთიერთობაში, მზად არ არის რაღაც ახალი ეტაპისთვის, ცვლილებებისთვის, აქ უმეტესად დაპაუზებული და გაჩერებულია ერთ ადგილად თქვენი ჩაფიქრებული. თქვენ რაც შეგეხება თქვენ ხედავთ რომ ძალიან თითქოს დაიტანჯეთ ამ ურთიერთობაში, ძალიან ბევრი მოგხვდა, ძალიან მძიმე გაკვეთილები გაიარეთ, ძალიან მტკივნეული პროცესები გაიარეთ თქვენს პარტნიორთან ურთიერთობაში აშკარად და თქვენ უკვე ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ და შიში გაქვთ ცოტა არ იყოს რაღაცების, აქ რისკების შიშია, შეიძლება შიში იყოს ურთიერთობიდან გასვლის და ვერ რისკავდეთ, შეიძლება შიში იყოს ურთიერთობაში შესვლის, ნუ აშკარა რომ აქ წარსულიდან ტრაუმულმა და ნეგატიურმა გამოცდილებამ ამ ურთიერთობაში თქვენ ძალიან ცუდი დაღი დაგასვათ და არც ისე სასიამოვნო ენერგიებში დაგტოვათ. თქვენ ფიქრობთ რეალურად ცვლილებაზე. თქვენ ძალიან ბევრ რამეს აცნობიერებთ უკვე და ვხედავ რომ გაცნობიერებული გაქვთ აქ ურთიერთობის ბევრი მნიშვნელოვანი ასპექტი. შეიძლება იმასაც ხვდებით ბევრი თქვენთაგანი, რომ აქ დიდად პერსპექტივები არ არის, მაგრამ რატომღაც ნაბიჯების გადადგმა გიჭირთ. ანუ ფიქრობთ შინაგანად, აცნობიერებთ ყველაფერს შინაგანად, მაგრამ კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგმას მე აქ ვერ ვხედავ ურთიერთობაში. უფრო კაი, კიდე მოლოდინია, კიდე რაღაცას ელოდებით, კიდე რაღაცას უყურებთ. მაინც იმ წარსულის გაშვება გიჭირთ, მაინც იმ წარსულზე ფიქრობთ, რაც თქვენ და თქვენს პარტნიორს გაკავშირებდათ, ანუ მაინც რაღაც მომენტში ბოლომდე ვერ არის გაშვებული თქვენ ცხოვრებიდან ეს ადამიანი, თუ ეხლა ვინც დაპაუზებულია, ვისაც გაშვება გინდათ, ვერ გეტყვით, რომ თითქოს მზადაც არ ახართ გაშვებისთვის და რაღაცა მოთმინებას იჩენთ, ბოლო რესურსს ხარჯავთ და ბოლო წვეთს, რომ ურთიერთობაში გაუძლოთ და რაღაცა კიდე შეიცვალოს. ნახოთ აბა თქვენ ორნი ერთად იქნებით, ან როგორ იქნებით თუ ერთად იქნებით, რა იქნება თქვენსა და თქვენს ჩაფიქრებულს შორის. აი, ერთი წამი დაიბნა კარტები, რაღაც არეული სიტუაციებია. აბა ნახოთ რა იქნება თქვენ ორ შორის. უახლოეს მომავალში.
როგორც ესეთი, აქ როგორც თავში ვთქვით, სასიყვარულო სამკუთხედები არის და ძალიან დიდი ალბათობით ეს სამკუთხედების სიტუაციები აქ შენარჩუნდება და ესეც გაგრძელდება. ჩანს არასტაბილური პერიოდები, ცოტა ციკლურობასთან გვაქვს საქმე, შეიძლება პერიოდი იყოს, კარგად ყოფნის პერიოდი იყოს, ცუდად ყოფნის ურთიერთობაში. ცოტა თამაშის სიტუაციები მოდის თქვენი პარტნიორისგან და ცოტა არასერიოზული დამოკიდებულება. აი რაღაც მომენტში მგონი არ თითქოს გემანიპულირებათ და გეთამაშებათ, იმიტომ რომ ასე სჭირდება და მის ეგოს ესჭირდება, ცოტა ეგოისტი პიროვნება ჩანს აქ აშკარად ადამიანი და განვითარებაც ესეთი აქვს, როგორ თვითონ უნდა, დღეს უნდა ასეა, ხვალ უნდა ისია, ანუ არ არის მყარი, არ არის სტაბილური, არ არის დასაყრდენი. სულ ვცდილობთ, რომ ბალანსი დაიცვათ, სულ შეიძლება მოთმინებას იჩენ, შეიძლება ოქროშუალედის დაცვა გინდათ, უკიდურეს ნაბიჯების გადადგმებს თავს იკავებთ, არ ჩანს დაშორება პირდაპირ გეტყვით, აქ უფრო როგორ ვთქვათ, როგორც დღემდე მოხვედა, როგორც ეხლა ხართ, აი ბოლო პერიოდი, ეს ეგრძელდება სიტუაცია, უმეტესად თუ პაუზაში ხართ, ვიტყოდი, რომ პაუზა გაგრძელდება, თუ ვთქვათ, არეულია სიტუაცია და აი თან ერთად ხართ და თან ვერ ხართ, აი ესეთი გაურკვევლობები დაგრჩებათ კიდევ დიდი ხანი, იმიტომ რომ აქ ცვლილებები კონკრეტული და სერიოზული ახლო მომავალში არ აჩანს ურთიერთობაში, ერთი ადგილას გაჩერებული სიტუაცია და ერთი ადგილის ტკეპნა მოგდის ძირითადში არა მყარი, არა სტაბილური სიტუაციებში გხედავთ და თქვენ ცდილობთ, რომ აი ამ არასტაბილურობაში კიდევ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ სტაბილურობა, მაგრამ ძალიან გიჭირთ. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, შეგიძლიათ დაალაიქოთ, გამოიწეროთ ჩემი გვერდი, მეტი მსგავსი ვიდეო სანახავად. გამიზიარეთ კომენტარებში, რამდენად მისაღები იყო თქვენთვის მსგავსი საკითხი.